ოკუპირებულ აფხაზეთში მორი გიწევნები მიმდინარეობს. როგორც სამეგრელო ზემოსვენტის აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლების წარმომადგენლობაში აცხადებენ ტაქტიკურ სპეციალური სწავლება რუსეთის სამხედრო ბაზის სამედიცინო განყოფილების მონაწილეობით აფხაზეთის მთიან ნაწილში მიმდინარეობს. მასში 100-მდე მეტი სამხედრო მოსამსახურე და 30 ერთეული სამხედრო ტექნიკა მონაწილეობს. გვაქვს ინფორმაცია, რომ მართლა დაიწყო აფხაზებთან ერთად რუსებმა ცნები აფხაზეთის ტერიტორიაზე. სადაც ჩართულია 100 ჯარისკაცი, აგრეთვე ძიმე ტექნიკა არის ჩართული 30-მდე. Ну, მიმდინარეობს დღესაც. რამდენი გასანც როდის დაამთავრებენ, ამის ინფორმაცია ჩვენ არ არის. სწავლება სამხედრო ექიმების მიერ საომარი მოქმედებების არეალში 100 კილომეტრიანი მარშის განხორციელებას ითვალისწინებს. ამასთან თანამედროვე სამხედრო ბრძოლის გარემოების შექმნის მიზნით სწავლებაში პირველად მოტომსროლელი ბრიგადაც აღჩართული.